ხარაბე. ალო. ხო, როგორ ხარ? რავი, არ მიშა, შენ როგორ ხარ? რა ხდება, მითხარი აბა? შენ ეული ხედვა მითხარი და მე კითხვა რა. ხეულ ამ ყლებს ვეუბნები ერთი კვირა და ვერ გაიგეს ამათმა და რაღა ესენი გადაც რას ვეუბნებოდი და ესენი რუსთავში აპირებენ დღეს გარედან ბიჭო, მე 10 დღეა ვეუბნები, ესენი ხო დებილები არიან, ჩემი კარგიმო. 10 დღეა ვეუბნები შიგნით მე ამ ხალხს არ შეგიშვებენ მე და პროსტო გაგიგებული ვარ. ეხლა რა ხდება? მაგი ჩემი ინფორმაცია მე დაურეკე კედელზე და მე ვუთხარი 24 ხარ და მერე მაგან გააკეთა თორე ვაფშე ვარ დაჟე იცი რა ვუთხარი რო დაეჯერებინა შენი მოსაზრება არისო დაჟე მოვიტყუე მერიდან შენ მარტო ხარ მანდ ეხლა? არა ვარ მარტო. მარტო ხარ მანდ? არა ვარ მარტო. ო მარტო. მაშინ მერე გლაპარაკობ და კაი, სხვა აზრით მითხარი, კაი, გავი. სხვა ეხლა ჩვენთან იყვნენ ეგრე 200 კაცი მოსული მოვარდნილი. ხო და ესენი წავიდნენ ახლა რუსთავის შენობისკენ და სადაც ესეთი ინფორმაცია რომ გადააცმევენ ალბათ სპეცნაზელებს ან ვიღაცეებს, ეგ კუნთიანებს, შორის სამოქალაქოს გражდანებს და იქ მივლენ, ამიტომ ხალხი მიცვივდა და რაღაცა იქნება რა, პოლიცია რო არ შევიდეს მაგიტომ. და დღესვე უკვე მე იქიდან ვუთხარი დავრეკე უკვე რაკომ მითხრა რომ წამოვიდნენ და ჩვენი ბიჭები წამოვლენ რასაც მოასწრებენ რაც არიან და შიგნით ეზოში ა? რამდენი მოყავთ? ეხლა ჩვენ რაც გამზადებული ვყავ ამაღამ რაც არის 50-მდე 50 კაცი მაინც არის. არა 300 კაციანი სია მაქვს იმ 300 კაციანი. აა ის კი კაცო, ის კი პარტია, მაგრამ ამაღამვე ეხლა ის მაგრამ ეს მაინც მოდიან დღესვე რა ორგანიზებული რაც ყავს სასწრაფოდ და ხო და ახლა თქვენ გონდა ისინი გაიღვიძებენ როდის ეშა რაღაცა. შენ 300 კაცი მყავს მე არ მითხარი კაც 300 კაცი მყავს მომზადებულიო და ეს 400-მდე არის მთლიანად კაც ყველა ერთად. შენ რამდენია? ჩვენი იქნება 100 ზუსტი. აი 100-ია ჩვენი ოფისი. ხო. ხო, მაგრამ ეხლა ამაღამ რასაც წამოვიყვანთ ეს არის რა რაც გუშინ უთხარით რომ აი ეს ამდენი კაცი გვინდაო. რამდენი მოყავთ? ხო და ამაღამ 50 კაცი წამოვა დღეს. ხო, კაი. ანუ სია აქვს იკას, ნუ ნუგოს ხალხი დაემატება ახლა და ესენი წამოვლენ. იმიტომ ზოგი ხობში ხობია, ჯერ ნათქვამი არა, ხობის გარეშე ეს ყველაფერი. 100 იყო ხობის გარეშე. ხობს. ხო, წასასვლელი იყვნენ და სამი დღე ჯერ მოიცადე, რატო ვუთხარი და მერე უარს მალაპარაკებენ ამას. დაარეკე ეხლა კაია. ჭაკუას ვეტყვი ახლა დაურეკოთ რომ მოამზადოს მაგანას კაც. მაგის ეს ხო, ჭაკუას ის თავისი მყავს, მაგრამ აქეთ ის არის დამჩენები არ ვიცი ჭაკუას რამდენი ყავს ეს ესენი არიან დამრჩენები, გამიგე? ხანეებს რო გაათემენ. ეგეთი ტიპებია, რა ორი კვირა რო იყოს აქ იქნებიან. ხო და დამჩენებისთვის იკა უნდა წასულიყო ხობში დათო ახალაია იმათთან. იმას ყავს კიდე და იქ ისიც წამოიყვანდა ერთ 15 20 კაცს მაინც წამოიყვანდა დამრჩენს. კაი, აი საჭმელი რაღაცა რო ტრანსპორტი რო მოუნდეთ იქნება? ვის დაუკავშირდნენ? რესურსებს ვის დაუკავშირდნენ? მე ახლა აკო მითხრა არ არისო პრობლემა აქ მივცემთო წამოვიდნენ და ეძახდა რომ მე ორ მარშრუტკასო ან ერთ მარშრუტკასო როცა მეტყვი თუ ერთ მარშრუტკასო. ტყუილია ისა და ვიცი მე რომ მივთქვია პროცესისთვის ვერ გავუკეთებია ვიცი დავალავ რომ მაგისა. დავალავ მე დავალავ და დავადო თუ გაქვთ სურვილი დავალავ და ნახავ თუ არ მე ყველა ჩემ უწევთ. კი ძმო კაი მაშინ იმას და დავაკავშირებ ეხლა ერთმანეთს. დათო ახალაიას დაუკავშირდნენ, იკა დაუკავშირდება და და ეხლავე რა, კაი, მეორე თემა. კათა ვაუ ნატი ართ მარარეწი იმხეწებოქინ ართ მარარეწი. არა და ემზადებნა ვითომ. ჯერ არა, აბა როდის ჯერ არა და განაჩენს გამოგიცხადებენ და მერე რა აზრია ხო? ერთი კვირა მაგას რომ ხალხი მოიყვანეთ მობილიზებული ყავთ რა, ერთი კვირა ბიჭო განაჩენი ხო ვეუბნები ყველას. არა ყავს, სიები გაკეთებული აქვთ ისე კი, სამეგრელოდან აქვთ ხო 500 რაღაც კაცის, მაგრამ ჩემ გოს ბოიოს მდგრავეში ჩქინი იფე ართო არ დაართოვა ოთხოშკო ჩენა მინიმუმ მავენანია. და მასკია და ეს არის მადახა როტაცია ჟიროში სია ხოლე ჟიროში თაში ხოლე ანთიანთეში. თაქრ დამბა პარტიას და ასე მომისორე. როშკო ზუგიჩ არ გოიახანიანო არა? ნიჩქრა PM 700 შვა არ ამუშენა გეჩიებუგა გურმა გოხართი უჯინექ რა. მოჭორა გოჩქა ფე ჯგირეი ქიცა მუშით მუთუ იკეთებდა ასენ თეჟა თაშ რა მუ პრობლემა რა. არა ვიცი რა. სონა ბევრნი არიან ახლა ბავშვები ცოტა ესეთი კაი ბიჭები არიან და ესენი იქნებიან და არა ეხლა ესე იგი როგორ აკეთებენ იცი? ხვალ აპირებდნენ ესენი ქალაქიდან 200 კაცი იქნებოდა ქალაქის პარტიის. კახეთი 100 ქვემო ქართლი და ხუთოშკოჩი შეყაროთ აქ. დინახი. 500 კაცი რაც იყო? რუნას რუსთავის შენობას. 500 კაცი რომ მოვა 500 რა ხო? всё კიდევ. ხო და 500 ეს მაგრამ ახლა დაემატება ესენი და არჩევნებს დაუძახებენ და სიები აქვთ როგორც ასეთი, ყველგან აქვთ სიები გაკეთებული ვის რამდენი შეუძლია. ხო და პახოდ ხვალ გამოაცხადებენ იმას, რა ქვია, მობილიზაციას, ყველა აი აქციას დაანონსებენ რა დიდ აქციისთვის და მანამდე რაც შეუძლიათ მოიყვანენ. ხვალ უნდა ყოფილიყო ვინ გეგმავს ბიჭო, მუკათარე თემებზე. დამგეგმა ვამეუნანია არ თქო ეს ამბავი, აი დამგეგმა ვამეუნანია. აბა პოლიტიკურ მდივანრებო. დინახე, აკო გვიწო. აკო თუთენ ოგვარი აკო გვიწო დამგეგმა ვამეუნანია. ვამოს მეთაური აიღე ხელში რა თქვი შენ დაგეგმე. თუ რა ვიცი, გაიკრიფენ ისინიც, ეხლა წავიდნენ, რა მოხდა იქ იპიპის ამდენი კაცი რო არ დასწრებოდა. ყველა ვინ არავინ არა ბაქრაძე არა გიგა არ არის არავინ არ არის. კაი თუ რამეს დაიგე მითხარი ერთი კაი. მაინც ხო იცი რო არის. ხო, კაი ეხლა მივიდივარ აკოსთან აგებ და არ შეგიშობ შიგნით რა, არ ვიცი და მოვუთხარ. კაი. კი. კაი.